გავხსენ თვით საათზე უბანი, 8 საათზე მივიღეთ პირველი ამომრჩეველი, დაცულია COVID პანდემიასთან დაკავშირებით ყველა რეგულაციები, არჩევნები მიმდინარეობს 7 გარემოში. ჩვენ უნდა ყავდა 5 რეგისტრატორი, 5 და უნდა გვეყარა კენჭი, აგვერჩია 4. მდივანი გახდა ცუდად, ვერ მოვიდა აქედან ამ 5-დან 1 გადაავირჩიეთ წილის ყრით, დაჯდა მდივნად და ეს 4 ავტომატურად გადავიდა რეგისტრატორად. 37-ეს ახალციხის ოლქში 35 ვეობანი დროულად გაიხსნა. ზოგიერთ გარკვეულობებზე უკვე კენჭისყრაც დაიწყო, მიმდინარეობს 7 გარემოში არჩევნები. არანაირი დარღვევა ამ ეტაპზე არ გქონია.